საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული მცირე მიწიან ფერმერთა ხელშეწყობის საგაზაფხულო პროგრამა მთელი ქვეყნის მასშტაბით უკვე მიმდინარეობს. მარნეულის რაიონის სოფელ წერეთელში საგაზაფხულო სასოფლო სამეურნეო სამუშაოები თითქმის შესრულებულია. პროგრამის ფარგლებში წერეთლის თემში უკვე დარიგდა 674 კომბინირებული და 467 ნომინალური ბარათი. მთელი ქვეყნის მასშტაბით სასოფლო სამეურნეო ბარათებს 700 000-ზე მეტი ბენეფიციარი მიიღებს. საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული მცირე მიწიან ფერმერთა საგაზაფხულო ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში შპს მექანიზატორის მიერ თამარისის და წერეთლის თემში მოხნული იქნა 700 გექტრამდე და დახმარება მიიღო 1000-მდე ბენეფიციარმა. დამატებითი სიები გადაგზავნილია უკვე სოფლის მეურნეობის სამინისტროში, დაახლოებით 400 ბენეფიციარზე და დამატებით მოიხმნება კიდე 200 გექტარი მიწა. თვითონ მუნიციპალიტეტის თანამშრომლებმა ოჯახში მოგვიტანეს ისა, იყო გამორჩენილი ზოგიერთი ისა, გადაეგზანა ისევ დამატებითი, ყველაფერი მითითებულია და მინიშნებულია ცხელ ხაზზედაც, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერ ინფორმაციას ჯერ ტელევიზიიდან და მერე ადგილობრივ ხელმძღვანელობებიდან ვღებულობთ, ისე რომ პრობლემა და გაუგებრობა არაფერი არ არის. ის კარგ ტემპში მიდის სხვათა შორის ეს დახმარებები. უკვე ნიადაგი მზად არის იმისათვის, რომ უკვე დაიწყონ ხალხმა თესვა და მოსავლის მოყვანა.